მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერი, კლასიკური წრიული ასეთ თემაზე. 4 დღის პროგნოზი. 4 დღის პროგნოზი. აბა ვნახოთ, რასაც თქვენ გეგმავთ, რასაც თქვენ ელოდებით უახლოვეს 4 დღეში. ვნახოთ, აბა როგორ ხედავს ამ 4 დღეს ტარო. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ნახოთ აბა. 4 დღე. პირველი დღე. მეორე დღე. აი ესე ვთქვათ, პირველი დღე. მეორე დღე. მესამე დღე. და მეოთხე დღე. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ გქონდეთ წვდომა ჩემს, აი ამ საჯარო გაშლებთან. იქვე არის გამოწერის გვერდით ღილაკი, ზარის ღილაკი და ისიც მონიშნეთ, რომ მოგივიდეთ შეტყობინება, როცა აიტვირთება ვიდეო. კარგით, ესე იგი პირველი დღე, მეორე, მესამე და მეოთხე დღე. რა მოდის თქვენკენ? უახლოვეს 4 დღეში. და წრიული ტაროც მოვამზადოთ. წრიული ტაროც მოვამზადოთ, რომელიც ჩვენ გვეხმარება იმის გარკვევაში, თუ რა გიახლოვდებათ, რა გადავიდა წარსულში, წყალქვეშა დინებები რა უნდა გავითვალისწინოთ და აგრეთვე რა გამოწვევები აქვს სამყაროს ჩვენგან, რას გვირჩევს, როგორ უნდა მოვიქცეთ. პირველი დღე. პირველი დღე ვნახოთ აბა. პირველი დღე. თქვენი ფიქრები ჩანს რაღაცა სიტუაციასთან დაკავშირებით, რომ აი სიტუაცია აღარა და აღარ დამთავრდა. აი ფიქრობთ ხანდახან, რომ როდის დამთავრდება, როდის დასრულდება, როდის დავაღწევ თავს. Ну რაღაცა ისეთი უსასრულობის ნიშანია, გაჩვენოთ. უსასრულობის ნიშანია სიტუაცია, რომელიც აღარა და აღარ მთავრდება. გინდათ რომ აი ეს მღელვარება თუ რაც არის, რომ ეს დასრულდეს და გადახვიდეთ სხვა სიტუაციაში, უფრო კარგ სიტუაციაში. ეს არის ის შემთხვევა, როცა ადამიანი ელოდება მართლაც რაღაცა განსაცდელს, რაღაც დიდ გარდატეხას, რომ შეიცვალოს კურსი. Rame შეიცვალოს, რა, უბრალოდ რაღაცა შეიცვალოს. Ეს არის სტაგნაციური სიტუაცია. Negativurat stagnaciuri situația. Ხვდებით ხომ? Negativurat. Არ არის სასიამოვნო სიტუაცია. Მოდით ვნახოთ აბა წრიული ტარო. წრიული ტარო რას გვეუბნება აბა? აი ამ პირველ დღეზე. ამ პირველ დღეს როგორ ხედავს? ესე იგი უახლოვეს 4 დღეზე ტაროს გაშლა, უახლოვეს 4 დღეზე. Და შეიძლება ცოტა მომავალიც ჩავთოთ. ვნახოთ აბა, სტაგნაციური მდგომარეობა გამოჩნდა. აბა ვნახოთ წრიული ტაროს პასუხი. ხო. წრიული ტაროს პასუხიც ასეთი, აქაც ესეთივე სიტუაცია. გინდათ გამოსვლა ამ სიტუაციიდან, მაგრამ ვერ ახერხებთ. ერთი ნაბიჯი წინ, ორი ნაბიჯი უკან, ერთი ნაბიჯი წინ, ორი ნაბიჯი უკან. აი რაღაცა თითქოს სხლტება, აი რაღაცა ამოსვლა გინდათ რაღაცაზე, გესმით და აი რო სრეალებს უკან ადამიანი, ამოხვალ რო ჩასრეალდები ისევ. აი რაღაცას ებღაუჭებით, მაგრამ არა რა, არ გამოდის წინსვლა. არ გამოდის რაღაც, აი ხელს გიშლით რაღაც, აი რაღაცა ფაქტორები გიშლით ხელს. ვნახოთ აბა კიდევ რას ითხოვს სამყარო თქვენგან? რას ითხოვს? რას ითხოვს სამყარო თქვენგან? აქ გამოჩნდა ოთხიანი სხმლები.
თქვენი ფიქრი ჩანს, თქვენი ფიქრი ჩანს, იცით რა არის, ავადმყოფურად ფიქრობთ რაღაცაზე. Რა არის ეს ავადმყოფური ფიქრი რაღაცაზე? Ყველაფრიდან არსებობს გამოსავალი და რა გახდა, რით ვერ მონახეთ გამოსავალი, ოღონდაც გამაგებინეთ, რით ვერ გამონახეთ გამოსავალი, ხო? Ძალიან ართულებთ თითქოს სიტუაციას. Მარტივად შეხედეთ, მარტივად. Და გარდა ამისა კიდევ წარსულის აი რაღაცა ცუდ მოგონებებს დაეხსენეთ რა. Წარსულის ცუდი მოგონებები არ გინდათ, ნუტრიალებს თქვენს თავში სულ რაღაცა წარსულის ცუდი მოგონებები. Დამთავრდა წარსული, მორჩა, დასრულდა, წავიდა. გაყვაწლებს შაშანდელი თოვლივით. Იარეთ მომავლით. Იფიქრეთ ხვალინდელ დღეზე. Გადადგით ნაბიჯი. Არერთხელ მითქვამ, ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, სცენარისტები ვართ ჩვენ თვითონ და ოპერატორებიც კიდევ. Როგორი განწყობითაც ვიქნებით, იმ სიტუაციებს მოვიზიდავთ. Რა ენერგეტიკასაც გამოვასხივებთ, იმას მოვიზიდავთ. Ვნახოთ აბა, წყალქვეშა დინებები. Წყალქვეშა დინება. Ну, იყო სიტუაცია თქვენთან, რაც წარსულში გადავიდა. Იყო რაღაცა პერიოდი, თითქოს რაღაც კარგი პერიოდი, ფინანსური ფლირტიც იყო, რომანტიკული ურთიერთობაც იყო, რაღაც აი ესეთი. Ძალიან კარგი არა, მაგრამ ნუ რაღაცა გამონათება იყო, რაც წარსულში გადავიდა. Მოდით ვნახოთ ახლა მეორე დღეზე, აი ეს არის მეორე დღე. Პირველი დღე, ისევ დავუბრუნდები პირველ დღეს, რომ პირველი დღე დიდი არაფერი დღე არ იქნება. Აი მაგათად ხვალინდელი დღე, ხო? ხვალიდან დავიწყოთ ათვლა. Ხვალინდელი დღე იქნება ისევ ფიქრის დღე. Იმიტომ რომ წარსულიდან ინერციით მოდის რაღაც ესე ფიქრი, სტაგნაციური მდგომარეობა, ცოტა დეპრესიაც მოყვებათ და ფიქრები რომ როდის დამთავრდება ეს სიტუაცია. ვნახოთ აბა, გაგრძელდება ეს თქვენი მდგომარეობა კიდევ მეორე დღეს, მესამე დღეს, მეოთხე დღეს, აბა ვნახოთ ერთი. მეორე დღე. მეორე დღე. Акат шанс ესეთი სიტუაცია. А თქვენი ინტუიცია, თითქოს თქვენში არის რაღაცა ყველაშია ეს თეთრი და შავი ენერგიები, მაგრამ თქვენ იცით თან ტელეპათიური რაღაცა თითქოს ნიჭიც გაქვთ რაღაცა, აი მისტიური იცით, მისტიური, აი თქვენი ფიქრები წდება ადამიანებს, რომ გაიფიქრებთ ისინი გრძნობენ. А თქვენ გამოსვლა გინდათ რაღაცა ჩიხური მდგომარეობიდან, გამოუვალი მდგომარეობიდან, აქაც ჩანს. ესე იგი, პირველი, მეორე დღე ჩანს, აი აქ თქვენი სულიერი მდგომარეობა ჩანს. ვიღაც მამაკაცი ჩანს, ნახეთ თქვენ ცხოვრებაში, რომელიც გეწინააღმდეგებათ. Გიშლით ნერვებს, ასე ვთქვათ. Аба ვნახოთ წრიული ტარო რას გეტყვით. Оф, გამოჩნდა ფლირტი. Ადამიანი რაღაცა საჩუქრით, ან შეიძლება ის საჩუქარიც არ იყოს, უბრალოდ რაღაცა სასიამოვნო სიტყვებით, ლამაზი სიტყვებით. Და მინდა გითხრათ, რომ არენდოთ ამ ადამიანს, არენდოთ, იმიტომ რომ ეს არის შეუმდგარი პიროვნება, არ არის ჩამოყალიბებული გრძნობებში და უბრალოდ არ შეგიყვარდეთ. მალევე არ შეგიყვარდეთ. არ იჩქაროთ მისი შეყვარება, ხო? Ესეც მეორე დღე, ესე იგი პირველი დღე, მეორე დღე ჩანს რაღაცა აი ესეთი თქვენი დათრგუნულობა, თქვენი ემოციები, თქვენი ფიქრები და უახლოვეს დღეებში ნუ რაღაცა ჩანს აი ესეთი რაღაცა ფლირტის ვარიანტი, ფლირტის პერსპექტივა. მესამე დღე. მესამე დღეს ვნახოთ აბა. მესამე დღეს, ანუ ხვალარ ზეგარა და მაზეკ. Мазек ჩანს აქ თქვენი კარგი ხასიათზე მოსვლა, უფრო მეტად უკეთეს ხასიათზე ხართ და იმედიანი ხართ. იქნება ლაპარაკი დიალოგის ხასიათის და ნახეთ რაღაცა სიტუაციის მიმართ დგახართ იმედიანად, მაგრამ ვერ ბედავთ ნაბიჯის გადადგმას. არის ასეთი რამე? ნაბიჯის გადადგმას ვერ ბედავთ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ტარო გეუბნებათ, რომ ნახეთ ცხრიანის კვერთხებია. ნაბიჯი გადადგი ადამიანო, ნუ გეშინია, ეს შენი სიტუაცია, შენია, შენ გეკუთვნის. თქვენ კარგად იგრძნობთ თავს ამ სიტუაციაში და ნუ გეშინიათ, შეგიძლიათ შეაბიჯოთ. მაგრამ ნახეთ რა ხდება,
ადამიანთა ჯგუფი თითქოს გიშლით ხელს, რომ ამ სიტუაციაში შეხვიდეთ. ესენი შეიძლება იყვნენ ოჯახის წევრები ან ოჯახის წევრი, რომელიც გეუბნებათ, რომ ეს შენი სიტუაცია არ არის, თავი შეიკავე. ვნახოთ აბა, რამდენად მართალია ის ოჯახის წევრი ან ის მეგობარი ან ის ადამიანი, ვინც არის. ნახოთ აბა, რამდენად მართალია ამ სიტუაციაში და რამდენად უნდა დაუგდოთ ყური. Ეხლა შეიძლება იცით რა არის, ეს თანმიმდევრობით არ მოხდეს ეს სიტუაციები. Შეიძლება აი მესამე დღის სიტუაცია შეიძლება პირველ დღეზე მოხდეს, ან პირველი დღის სიტუაცია მეორე დღეს მოხდეს. Ნუ რაღაც აი ესე, ამის გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ აი ხა ზუსტად ეს პირველ დღეს მოხდება, ეს მეორე დღეს, ეს მესამე დღეს. Უბრალოდ ზოგადად ვსაუბრობ განწყობაზე, თქვენს განწყობაზე, როგორც ხართ თქვენ განწყობილი, რომ გამოვალი სიტუაციიდან გამოსვლა გინდათ, რომ გაუთავებლად სტაგნაციური მდგომარეობა და სტაგნაციურ ნეგატიური მდგომარეობა და აქედან გამოსვლა რო გინდათ. აი, ნახეთ, ჩიხური მდგომარეობა, გამოვალი მდგომარეობა, აქაც შანს ზედი ცხრიანის კვერთხები, სიტუაცია, სადაც ფიქრობთ, რომ შეხვიდეთ, მაგრამ ოჯახის წევრები თუ ვიღაცები გიშლიან ხელს, აი რაღაც ესეთი, და ვნახოთ აბა, რამდენად უნდა დაუგდოთ თქვენ ყური ამ ადამიანებს, რამდენად უნდა დაუჯეროთ მათ. სხვათაშორის თქვენს გეფიქრებათ ამ სიტუაციაზე, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. იმიტომ რომ ამოვიდა ოთხიანის ხმლები, ნახეთ. ოთხიანის ხმლები ამოვიდა და თქვენც ფიქრობთ ამ სიტუაციაზე, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. და ესე იგი, ეს ხალხი, რომ თქვენ გარიგებენ, შეგიძლიათ არ დაუჯეროთ. Შეგიძლიათ არ დაუჯეროთ და თქვენი ინტუიციით იმოქმედოთ, იმიტომ რომ აქ ჩანს, ნახეთ, სამყაროს მინიშნება. ტარო გირჩევთ, რომ შეგიძლიათ იმოქმედოთ, იმიტომ რომ ეს სიტუაცია დიდ ვნებას მაინც არ მოგიტანთ, როგორც კოშმარული სიზმარი, ნუ რაღაცა ისე დამთავრდება და გამონათება იწყება შემდეგ, მაინც. Რაც არ უნდა შეგვიშალონ ხელი ადამიანებმა, პროცესები მაინც ხდება. გესმით, მაინც მოხდება ის, იმიტომ რომ ის არის რო იტყვენ დაწერილი უკვე სცენარი. სცენარია დაწერილი. და ეს არის ჩვენი გაკვეთილი, ჩვენი განსაცდელი, რომელიც უნდა მოხდეს და რომელიც არის გათვალისწინებული ჩვენი სულიერი განვითარებისთვის. მეოთხე დღე. მეოთხე დღე. მიყვარს როცა სანთელი ანთია ტაროს გაშლის დროს. მეოთხე დღე ვნახოთ აბა, როგორ ხედავს მეოთხე დღეს. აი ჩანხართ აქ თქვენ ორიანის კვერთხებთან ერთად. ისევ და ისევ რა არის, იცით? არამტკიცე ხასიათი ჩანს, იცით? არამტკიცე. რაღაცა ის სულ ეკითხებით საკუთარ თავს, როგორ მოვიქცი ასე თუ ისე. ეკითხებით ოჯახის წევრებს, ეკითხებით სხვებს. მაგრამ ნახეთ რა არის, თან ჯიუტიც ხართ, იმიტომ რომ თან არავისი არ გჯერათ, თან ეკითხებით, თან არ უჯერებთ ხალხს, გესმით? მაინც აკეთებთ იმას, მაინც აკეთებთ თქვენ როგორც გინდათ და რა აზრი აქვს, რისთვის ეკითხებით, ხო? აზრი არ აქვს. მოდით აბა, მეოთხე დღეს რა ხდება? მეოთხე დღეს ხდება ის, რომ ორიანის კვერთხები დგას აი აქ და აქაც ორ ჭოფობთ. როგორ მოიქცეთ, შედგათ თუ არა ნაბიჯი? ეს შეიძლება იყოს ლაპარაკი სიტუაციაზე, შეიძლება იყოს ლაპარაკი რაღაცა ამბავთან დაკავშირებით, მოკლედ ჭოჭმანობთ, მერყეობთ, როგორ მოიქცეთ არ იცით. და თან იცით რა არის, წარსულიც, წარსულისკენაც იყურებით. მომავლის გეგმები გაქვთ, იცით, რომ აი რაღაცა მომავალში რაც გჭირდებათ, იცით, მაგრამ თან წარსული გაქვთ მოუწესრიგებელი და ამიტომ ეს გიშლით ხელს, რომ წინ ნაბიჯები გადადგათ და ვერც გადადგავთ, იმიტომ რომ წარსული არ გიშვებთ. შემდეგ ჩანს აქ ესეთი სიტუაცია, თითქოს გზა ჩანს, რომელ გზასაც ადგეხართ თქვენ და მიდიხართ რაღაცა ახალი, უფრო უკეთესი სიტუაციისთვის, უკეთესი ცხოვრებისთვის, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის დაბნეულობა. ეს არის უკვე დაბნეულობა და ეს დაბნეულობა გამოიწვია თქვენმა არამდგიცე ხასიათმა. არ იცით რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. არა უშავს, ცხოვრება დაალაგებს ამ თქვენს გზებს, თქვენს აზრებს, ყველაფერს, იმიტომ რომ თქვენ საჭიროებთ სპეციალურ გაკვეთილებს სამყაროდან.
ეგრეთ წოდებულ გაკვეთილებს. აბა ვნახოთ მეოთხე დღეს როგორ ხედავს. მეოთხე დღეს ხედავს რაღაც ისეთი ძალიან კარგი ხასიათი, კარგი განწყობა, ესე იგი ხვალ ზეგ მაზეგ და კიდევ აი მეოთხე დღეს. მე მგონი რა დღე უწევს, ну რა დღეს იქნება. ჩანს აქ თქვენი ემოციური აღმაფრენა, რაღაცა სიხარული, რაღაცასთან დაკავშირებით. ძალიან კარგი, ესე იგი ერთი დღე, ორი დღეს, ორი დღე ძალიან ისეთი დაფიქრებული ხართ, დამძიმებული, მესამე დღეს უკვე გამონათება იწყება და მეოთხე დღეს უკვე სიხარული. და მოდით ვნახოთ, აბა ეს განწყობა რამ გამოიწვია, ხვალზე, აი რაღაც ესეთი დათკუნულობა რამ გამოიწვია, აბა ვნახოთ. წინა დღეებში რა მოხდა, აბა შევხედოთ ერთი, წინა დღეებში რა მოხდა. ხო, ეს ვიღაცას მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვიღაცას არა. აბა ვნახოთ. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. აბა წარსულში რა მოხდა? სულ რაღაცა რამდენიმე დღის წინ, იმიტომ რომ თქვენი დათკუნულობა ჩანს, ისევ და ისევ ჩანს ხმლები. ხმლები არის სიტუაცია, როცა ადამიანი ვერ ერკვევა როგორ მოიქცეს. საკუთარ თავს ეკითხება, სხვებს ეკითხება, როგორ მოიქცე, რა გავაკეთო, რანაბიჯი გადავდგა. ეს არის დაკავშირებული უფრო ემოციებთან. ემოციებთან და დაკავშირებულია ნახეთ ურთიერთობასთან, აი ორი ადამიანის ურთიერთობასთან. ვნახოთ აბა ამ ორი ადამიანის ურთიერთობას როგორ ხედავს კარტი. აჰა, უკვე გასაგებია. ორი ადამიანის ურთიერთობა, რომელიც გაურკვევლობაში იმყოფება. ნახეთ, საშიშროება არის, რომ დასრულდა ეს ურთიერთობა. ამასთან დაკავშირებით ხართ ალბათ, ხო? აი ახლა ეს რაღაცა ფიქრებში. ნახეთ, ეს არის მიზეზი. ხო, შეიძლება ეს იყოს მიზეზი. ანუ ორი ადამიანის ურთიერთობა. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ, მე არ მიყვარს ასეთ ინფორმაციას დასრულება, ესეთი რაღაც ცოტა ნოსტალგიურ განწყობაზე და ამიტომ შევეკითხოთ ჩვენ თქვენს მომავალზე. და ჩვენ გავწდებით უკვე ამ 4 დღეს და უკვე მომავალზე შევეკითხებით. როგორ ხედავს თქვენს მომავალს ტარო? როგორ ხედავს თქვენს მომავალს ტარო? ნახოთ. თქვენი მომავალი, მიმდინარე წელი, შევეკითხოთ. 10-იანის კვერთხები ჩანს. თქვენი აქტივობა ჩანს, სამაგიეროდ სურვილების ასრულება. სურვილებს ისრულებთ. ნახეთ, აქ ამოდის 10-იანის კვერთხები, შეყვარებულები. მართალია, დისტანციურად რაღაცა პრობლემის გადალახვა ჩანს, რაღაცა ბარიერის გადალახვა ჩანს, მაგრამ ჩანხართ ერთად. გაირკვევა ეს ყველაფერი. სამყარო გიწყობთ ხელს, რომ ერთად იყოთ. ნახოთ, აბა ყველაფერი ცუდი წარსულში რჩება, აი აქეთ. თქვენი ფიქრები, თქვენი დათკუნულობა, აი ეს ყველაფერი წარსულში მიდის. და უფრო მეტი სინათლე არის მომავლისკენ. როგორც იმპერატრიცა ისე ამოხვედით, ნახეთ. აი გამარჯვებული ქალბატონი. და აბა ვნახოთ წრიულ ტაროსაც შევეკითხოთ მომავლის არკანები, რას გეუბნებიან მიმდინარე წელს. ყველაფერი ცუდი წარსულში გადადის და კარგი ინფორმაცია მოდის. 10-იანის კვერთხები, შეყვარებულები, იმპერატრიცა, რაჯობია მკარდებს თავისი კარგი ინფორმაციებით, თავისი კარგი პროგრამით, ხო? სიტყვა არკანი, ეს არის საიდუმლო. აი აქ ჩანს თასების დედოფალი, თასების, ეს არის სისავსე, გრძნობების სისავსე. გრძნობების სისავსე. იყო მომენტი, როცა თქვენ სთავაზობდით გრძნობას თქვენ შეყვარებულს და ის თავს იკავებდა. კი ბატონო. მაგრამ ერთი ნაკლი გაქვთ, უნდა გითხრათ, ერთი ნაკლი გაქვთ, რომ წარსულზე ფიქრობთ გაუთავებლად რა. სულ წარსულში ხართ ჩარჩენილი, აი იქითკენ არის მიტრიალებული სულ არკანები. აი ეს ისევ გამოჩნდა 10-იანის კვერთხები. აი ეს მომწონს უკვე. 10-იანის კვერთხები ამოვიდა ერთ დასტაშიც და ამ მეორე დასტაშიც ამოდის. მიზნების მიღწევა მხოლოდ აქტივობის შემდეგ, თქვენი აქტივობის შემდეგ. სურვილების ასრულება. მამაკაცი გიშლით ნერვებს.
თქვენ წაუშალეთ ნერვები. Აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც ძალიან უნდა თქვენთან ურთიერთობა. Ეს არის კვერთხების პაჟი. Კვერთხების პაჟი, ეს ურთიერთობა არის გადასახედი. Არიჩქაროთ, ხო? Არიჩქაროთ და ძალიან არ შეგიყვარდეთ. Ძალიან ისეთი ინფორმაცია მოდის, რომელიც აი ძალიან გავს პერსონალურად ტაროს გაშლას. Კიდევ აქაც ამოვიდა შეყვარებულთა არკანი. Ჩანს აქ ურთიერთობა. Ცოტა არ იყოს დისტანციური. Გინდათ ქსურთ ერთად ყოფნა, მაგრამ რაღაცა გიშლით ხელს. Სამყაროს ხელშეწყობა. Თავარანგელოზის ფრთებქვეშ იმყოფებით. Აი რაღაც ესეთი. Ნახოთ აბა. Პიროვნება, თქვენი პარტნიორი აგვირდება ამ სიტუაციას. Აქ ჩანს ოთხიანის მონეტები, ადამიანი, რომელიც აგვირდება ამ სიტუაციას. Და პირველივე, აი რაღაცა ვარიანტი ჩაუვარდება თუ არა ხელში, გადმოდგავს ნაბიჯებს. Მოდით ნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნა. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Ხო, ეს დიდი ხანი არ გაგრძელდება, არ დიდი ხანი ფიქრი არ დასჭირდება ამას. Წყალქვეშა დინებებში, რაც დაფარულია თქვენთვის, რაც არიცით, რაღაცა ჩქარობს თქვენკენ დიდი სასიხარულო ამბავი. აი, დიდი სასიხარულო ამბავი მოდის თქვენკენ. Უახლოვეს პერიოდში, მე არ ვიტყვი ხვალზე, გმაზე, თუ 4 დღეში, თუ რაღაცა ესე, უახლოვეს პერიოდში ძალიან კარგი ამბავი მოდის თქვენთვის. Ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ არა მარტო 4 დღეზე, არამედ ცოტა ახლო მომავალზე დაც. Აი ესეთი იყო ინფორმაცია თქვენთვის. Საჯარო გაშლა, შემოკარგებო, სადაც გამოჩნდა თქვენი განწყობა, ეხლანდელი განწყობა, რომელიც გამოწვეულია, ну რაღაც უახლოესი, არასასურველი, არასასიამოვნო წარსულის მოგონებებით, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება, მე მგონი თქვენ თვითონაც დაინახეთ, რომ თქვენ გამოდიხართ აი ამ ფიქრებიდან, ამ ნოსტალგიიდან, ამ სტაგნაციიდან და კარგი ამბები მოდის. Თუ გნებავთ, ლენორმანსაც შევეკითხოთ, მოკლედ და კონკრეტულად და ასე დავასრულოთ. როგორ ხედავს თქვენს მომავალს ლენორმანი? ლენორმანი ძალიან მიყვარს თავისი კეთილი პოზიტიური ინფორმაციებით. Როგორ ხედავს თქვენს მომავალს? Როგორ ხედავს თქვენს მომავალს? Ნახოთ აბა. Ეს თქვენ ჩახართ. Აბა საიტი ყურებით. საიტი ყურებით რა და რა თქმა უნდა, იყურებით თქვენი საყვარელი მამაკაცის მიმართულებით. Ოჯახის შექმნა ჩანს აქ, ერთად ყოფნა ჩანს, ფულზე ოჯახის შექმნა, უძრავი ქონება. Ну, რაღაც აი როგორც გინდათ ისე მიიღეთ ეს ინფორმაცია. Ოჯახის შექმნა, უძრავი ქონების შეძენა, ფუძის აშენება. Აი რაც დაკავშირებულია სახლთან, ოჯახთან, ფუძესთან. Ხომ გესმით? Ну, რაღაცა ესეთი ინფორმაცია ამოვიდა და მესამე არკანიც ამოვიღოთ. Ხო, გამოდის, თქვენ გამოდიხართ სტაგნაციური სიტუაციიდან, რაც გამოჩნდა აი ამ ტაროში. Და დაფარული ინფორმაცია, რომელიც თქვენთვის იქნება ნათელი და ახლო მომავალში ეს ყველაფერი გამჟღავნდება. Ეს ყველაფერი გამჟღავნდება და იცით რა იქნება ეს კარგი ამბავი? გეტყვით ახლა ვიკაჩვენებთ. Ეს კარგი ამბავი იქნება აი ეს. დაფარული ინფორმაცია, შესანიშნავი არკანი და აი პროგრამა შედგა. შესანიშნავი ამბავი, ათიანის მონეტები, რომელშიც მოიაზრება აი ამ არკანის ინფორმაციაში, პროგრამაში მოიაზრება დაოჯახება, ბედნიერება, კარიერული წინსვლა. აი ყოველმხრივ კარგი არკანი, ყოველმხრივ კარგი ინფორმაცია. Თქვენი სურვილი დაოჯახებისკენ და გარდა ამისა ეს ამ არკანში არის ორი მნიშვნელობა. ერთი 4-იანი ციფრი, 4-იანი ჰარმონიზირება და გაწონასწორება, მეორე სახლი, ოჯახი, ფულზე და მესამე მნიშვნელობა თასების მეფე, შეყვარებული მამაკაცი. Აი ეს.
ai informația movida și exile da scrinut cei inahot, rogoți programat, kventui samu mavlot, zalian gagu câțel da saubari, ești dasta meore dasta da mesame dasta esaris, oraculi, sabolot mi viret ai setim șuenieri informația, am teni saubri șemdec. David scret otr treze, da, gadau tutim telțelț. Telic lis informația facturat, es informația romelț, gațu deba, albat telic lis ganmalobași, moh deba, es uelaperi, rați ghidharit. Didi madloba rom miuret, cem tanertat rom iqavit, gamuxatet tkveni madlireba, da like-et, da atskapet video kvemot, da like-et, titulo tkveni like-i, mishnovani, მნიშვნელოვანია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Mida gisurot ჯამრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Ჩემო კარგებო, ღვთისშეწევნა ქონოდეთ და აი ეს ბედნიერებაზე რო ვისაუბრე, უსწრაფესად შემოსულიყოს თქვენს ცხოვრებაში. Მომავალ შეხვედრამდე.